1992 წლის 14 აგვისტოს დაწყებული შეარაღებული დაპირისპირება 13 თვეს და 13 დღეს გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. 1993 წლის 16 სექტემბერს აფხაზურმა მხარემ ცეცხლის შეწყვეტის შესახებ სოჭის 27 ივლისის შეთანხმება დაარღვია და რუსული რეგულარული ჯარებისა და ჩრდილოკავკასიელებთან ერთად სოხუმზე მასირებული შტურმი განახორციელა. 19 წელი ჟიული შარტავას და სხვა ქართველი მებრძოლების ტყვეთაყვანიდან, რომლებიც რამდენიმე საათში დახვრიტეს. სოხუმი და თბილისი 20-წლიანი შეწყვეტილი ურთიერთობები და ამ დრომდე გადმოუსვენებელი ცხედრები. ძმათა სასაფლაოზე წელიწადში რამდენჯერმე იკრიბებიან. 27 სექტემბერს დიღმის სასაფლაოზე ვეტერანები და იმ ჯარისკაცების მშობლები ადიან, რომლებიც აფხაზეთში დაიღუპნენ. საზაჩადუნელი და გიორგი მაჭარაშვილი მეგობრები არიან. 21 და 17 წლის ასაკში აფხაზეთში ერთად წავიდნენ. ყოველი წლის 27 სექტემბერს ორივე ერთმანეთ ძმათა სასაფლაოზე ხვდება. ამ მეორე ბიჭები ისეთნაირად აი ნირულად ეცნე რა. ძალიან მე ამას არ ვიტყვი, რომ უბაზრო დაიღუპნენ. რო იძახიან ბევრი, რომ უბაზრო დაიღუპნენ, უბაზროთ იქ არავინარ წასულა. ყველა იყო წასული იმის გულთვისო, საქართველო მიყვარდა ყველას. ბრძოლის დეტალებს არც ზაზა და არც გიორგი არ ყვება, თუმცა გიორგი იხსენებს, რომ სოხუმის დაცემის დღეებში ჩრდილო კავკასიელებთან ერთად რუსული რეგულარული ნაწილების ჯარისკაცებიც იბრძოდნენ. ავტომატს არავინ არ ისროდა რა ანდას და რა სოხუმთან ყორყუშებს ისრო. ნუ მუხა, გრანატა მიოტი და უკმინან ტანკებს, იმენ სნარიადები იყო რა ტიპი. გმირთა მემორიალთან და დიღმის ძმათა სასაფლაოზე ტრადიციულად იკრიბებიან ომის ვეტერანები. მერაბ დეკანოიძე, რომელიც ჟიული შარტავას დაცვის უფროსი ძმა, ამბობს, რომ მინისტრთა საბჭოში გამაგრებული ქართველების გაყვანა და დახვრეტა ხალატით მოახერხეს. იყო ხალატი, მაგრამ არა ბიჭების მხრიდან, არა ვიღაცის მხრიდან, არამედ იყო ენდვენ კაცურ მოლაპარაკებას, ენდვენ კავკასიურ სისხლს, ენდვენ ადამიანურობას და დაიღუპნა სამწუხაროდ. კიდევ ერთი ვეტერანი, ალი ბაბა ჩადუნელი, ამბობს, რომ მინისტრთა კაბინეტიდან გამოყვანილი 42 ქართველიდან მხოლოდ 3-ის ცხედარია გადმოსვენებული. მე მინდა რომ საერთო უნდა გამონახო ჩვენ და აფხაზებმა რა. ყველას ჩარევის გარეშე არ გვინდა ჩვენ ის. დღეს საქართველოში ყველა გამოდის და ყველა ამბობს რომ იმას გავაკეთებ. რენ ვერაფერს ვერ გააკეთებს. ერმა უნდა გააკეთოს რა. ერმა, ერთმას და მეორემა საერთო უნდა გამონახოთ რა. სოხუმის დაცემიდან 19 წლის შემდეგაც არ არსებობს ზუსტი მონაცემები. 1992-1993 წლებში რამდენი სამხედრო და მშვიდობიანი მოქალაქეა დაღუპული ორივე მხრიდან. ამასთან დღემდე უცნობია ორივე მხარეს დაღუპულთა სამარხების ზუსტი ადგილმდებარეობა და უგზო-უკვლოდ დაკარგულთა რაოდენობა. და ჩემთან ერთად იმყოფება ჩვენი სამხედრო კორესპონდენტი გიორგი ცხვიტავა, რომელიც ომის შემდეგ რამდენჯერმე იმყოფებოდა აფხაზეთში. გიორგი, თუ არის ცნობილი, რამდენი გადმოუსვენებელი მებრძოლია დარჩენილი აფხაზეთში და საერთოდ გრძელდება თუ არა ეს პროცესი? პროცესი გაჩერებული არის 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ. მე გეტყვით რამდენიმე მონაცემს დაღუპულების თაობაზე. 92-93 წლებში აფხაზეთში მხოლოდ ქართული მხრიდან 12000 მებრძოლი არის დაღუპული, რაც შეეხება აფხაზურ მხარეს 7000 მებრძოლზე არის საუბარი. ასევე საკმაოდ გაურკვეველი ციფრი არის რუსებზე და ჩრდილოკავკასიელებზე, დაახლოებით 3ჯერ მეტზე არის საუბარი, დაახლოებით 40000 ადამიანამდე. რაც შეეხება უგზო-უკვლოდ დაკარგულებს აფხაზეთის მხრიდან, აფხაზებს ხავთ უგზო-უკვლოდ დაკარგული 130 ადამიანი, ქართულ მხარეს 830 და დანარჩენი არის 2100 მშვიდობიანი მოქალაქე საქართველოსი. და ამ დრომდე არის გაჩერებული უგზო-უკვლოდ დაკარგულთა მოძიების და გადმოსვენების პროცესი. უბრალოდ რამდენიმე დღის წინ, დაახლოებით 2 დღის წინ მოხერხდა ერთ-ერთი ქართველი მებრძოლის ცხედრის გადმოსვენება. აი, რისი ბრალია ეს, რაც შეეხება ურთიერთობებს სოხუმის დაცემის შემდეგ? ასე თუ ისე მაინც იყო ოფიციალურ დონეზე, მაინც ეს ურთიერთობები ეხლა რა ხდება? ახლა 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ შეწყდა ეს პროცესი. თავისთავად ცხადია იმის გამო, რომ იქ ჩადგა რუსული საოკუპაციო ძალები ოფიციალურად და მათ გამოაცხადეს აფხაზეთის დე-ფაქტო აფხაზეთის დამოუკიდებლობა. სწორედ ეს გახდა მიზეზი, რის გამოც ოფიციალურ დონეზე მხოლოდ ჟენევის დისკუსიის ფორმატში ხორციელდება ამჟამად გარკვეული სახის მოლაპარაკებები. რაც შეეხება გადმოსვენების პროცესს, ეს პროცესი ჯერჯერობით გააჭიანურებულია და ჰაერშია დამოკიდებული. დიდი მადლობა. ჩვენი სამხედრო კორესპონდენტი გიორგი ცხვიტავა საუბრობდა აფხაზეთის ომის შესახებ.